მოგესალმებით მეგობრებო, დღეს არის 9 ოქტომბერი, პარასკევი. მსურს ძალიან მოკლედ 60 წამში შევაჯამო გუშინდელი დღე, ხუთშაბათი 8 ოქტომბერი 2020 წლის. უპირველეს ყოვლისა ყველა ქუთაისელს, ვინც გუშინ ესწრებოდა ჩემს წარდგენას, როგორც ქუთაისის მაჟორიტარობის კანდიდატის, დიდი მადლობა მინდა გადაუხადო მხარდაჭერისთვის, მათი დროისთვის და შემართებისთვის. განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო ჩემს მეუღლეს, ნინოს, რომელიც ჩემთან ერთად ქუთაისში ისევე არის აქტიურად ჩართული საარჩევნო კამპანიაში, დგას ჩემს გვერდზე და ის ჩემთვის ნამდვილად დიდი სტიმულია. მადლობა ყველას, ვინც მხარს უჭერს სიახლეებს, მხარს უჭერს ალტერნატივას. ჩვენ ერთად შეგვიძლია, ქუთაისი მზად არის ცვლილებებისთვის, ეს მხოლოდ დასაწყისია. შემოხაზეთ 60, ჩვენ შეგვიძლია თქვენთან ერთად, ხალხთან ერთად. გიორგი პატარიძე.